Salmebit, მიესალმებით ტელემაყურებლებს. მე მინდა მოგახსენოთ, რომ საქართველოს ხალხთა ასამბლეის პირველი შეხვედრა ჟურნალისტებთან ქალაქ ლოზანიდან და რუსეთ ქალაქ მოსკოვიდან მთავარი ოფისის თბილისის გადმოტანის შემდგომ, რომელიც მოხდა 8 აგვისტოს ზუსტად იმ დღეს, ტრაგედიის დღეს, იყო დასასრული საქართველოს დიდი ტრაგედიის დასასრული. გვინდა ვიფიქროთ, რომ გუშინ საქართველოს დიდი მომავლისათვის ერთი დიდი საყრდენი გაერთიანება დაფუძნა თბილისი. ჩვენ ამას ჩვენი საქმიანობით დავადასტურებ. საქართველოს ხალხთა ასამბლეის ბიოგრაფია 2009 წლის მაისიდან იწყება, როცა დიდმა მოღვაწემ, ქართული კინოს პატრიარქმა ბატონმა რეზო ჩხეიძემ პირველი სიტყვა წარმოთქვა სოჩში, სწორედ იმერეთის ველზე, სწორედ იქ, სადაც ზამთრის ოლიმპიური თამაშები უნდა გაიმართოს. რამდენიმე ათასკაციან ასამბლეაზე და დელეგატებმა დააფუძნეს საქართველოს ხალხთა ასამბლეა, რომლის პრეზიდენტად ერთხმად იქნა არჩეული დიდი ოსი და დიდი ქართველი ნამდვილი მოღვაწე კაცი გოჩა ძასოხოვი, კაცი რომელიც ცხოვრობდა და ცხოვრობს საქართველოში. მიუხედავად იმისა, რომ სააკაშვილის რეჟიმი ჯერ მის მიერვე გმირად აღიარებული იყო, პოლიტიკურ დევნილად აქცია, რადგან მან უარი თქვა რეჟიმის მსახურებაზე და შეინარჩუნა ღირსება. საქართველოს ხალხთა ასამბლეის ბიოგრაფიაში უამრავი კეთილი საქმეა, უპირველესად ის, რომ მან პოლიტიკური დაპირისპირების ფონზე შეძლო ხალხების შორის ურთიერთობისათვის ადამიანური სახის შენარჩუნება. ჩვენ ამ საკითხზე ვისაუბრებთ. ასამბლეის ყიდვაზე, რომელიც მომდევნო წელს გაიმართება თბილისში, მანამდე წინ გვაქვს ჩვენ ასამბლეის გაფართოებული ხსტომა საბერძნეთში, ოლიმპოს მთაზე, სადაც ევროპის ყველა ქვეყნებში მცხოვრები საქართველოს მოქალაქეთა დელეგაციები მიიღებენ მონაწილეობას. გადაწყვეტილია ასამბლეაზე საბერძნეთში ოლიმპოს მთაზე ემიგრანტებმა საქართველოდან მიიღონ დოკუმენტი, რომლის სახელწოდება იქნება ემიგრანტთა განწყობა გადაძახილი მომავლის საქართველოსათვის. ამ დოკუმენტის პროექტი გუშინ გაეგზავნა საქართველოს პრემიერ-მინისტრს ბატონ ბიძინა ივანიშვილის მთავრობის ყველა წევრს და თქვენ გირიგდებათ დღეს ჩვენ პირველ შეხვედრაზე. ჩვენ გავაგრძელებთ მუშაობას ასამბლეის საპატიო პრეზიდენტი ბატონ რეზო ჩხეიძე გახლავთ, მოქმედი პრეზიდენტი ბატონი გოჩა ძასოხოვი, ხოლო დღეისათვის მოვალეობის შემსრულებელი არის მოჭიდავე მრავალგზის მსოფლიო და ოლიმპიური ჩემპიონი ბატონი რომან რურვა. აქვე არის ვიცე-პრეზიდენტი ყველასათვის საყვარელი კაცი და ხელოვანი ბატონი დიმა ჯაიანი სოხუმიდან და მე გახლავართ ფერდინანდ ლორთქიფანიძე, რომელიც ცხოვრობს და მოღვაწეობს თბილისში და რომლის მშობლები, ჩემი მშობლები ესე ცხოვრობდნენ ახალგორში. ასამბლეის მდივანი ქალბატონი ლედი ხვინგია გახლავთ. ასამბლეის მეგობართა გუნდში საერთაშორისო მასშტაბის ბევრი მოღვაწე და მეცნიერი ხელოვანია. ჩვენ ვამაყობთ იმით, რომ უდიდესი მოღვაწე დიდი ქართველი მსოფლიოში აღიარებული მოქანდაკე, ეგრეთ წოდებული საერთაშორისო ხელოვნებაცოდის მიერ ქართველი მიქელანჯელო არის ასამბლეის მეგობარი. მერაბ ბერძენიშვილი. ჩვენ ვამაყობთ ეროვნული კაცებთან, დიდ არქიტექტორებთან, ბატონებთან, გიგა ბათიაშვილთან, აგერ ჩვენთან არის ბატონ ვახტანგ დავითაიასთან თანამშრომლობას. ბატონი გიგა ეხლა ამ წუთებში ჩვენს და საქართველოს მოაზროვნე ადამიანთა ინტერესებს იცავს თბილისის საკრებულოში შეხვედრაზე, ხოლო ბატონი ვახტანგი ჩვენ გვერდით არის და სათქმელისაც მოგახსენებთ. ჩვენ დღეს პირველად ვაკეთებთ განცხადებას, ჩვენი აზრით იქ სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია საქართველოსათვის, მთელი კავკასიისათვის და საქართველოს ერთიანობისათვის. ჩვენ დღეს რადგანაც დიმა ჯაიანი არ არის, რატომ სხვადასხვა მიზეზების გამო სიტყვას მივცემთ ჩვენთან დაახლოებულ პოლიტიკურ მოღვაწეს ბატონ თემო შაშიაშვილს. გთხოვთ ბატონ თემო. ჩვენი მოთხოვნა გახლა ჩვენი მოთხოვნა აი წაიკითხავს და მე მოგახსენებ ჩვენი მოთხოვნა საქართველოს ხალხთა ასამბლეის წევრების მოთხოვნა ძეგლი რომელიც იყო ეგრეთ წოდებულ ვარდების რევოლუციაზე ივერიის წინ სასტომ ივერიის წინ მოქანდაკე
მერა ბერძენიშვილის და არქიტექტორ ტონი კალანდარიშვილის მიერ შექმნილი და გადაიტანეს ყოველგვარი შეკითხვის უფლებების გარეშე დიღომში, რომ დაბრუნდეს ის ძეგლი თავის ძველ ადგილზე და იმ მოედანს ეხლა რა ქვია არ ვიცი დაერქვას დავითის მოედანი. ეს არის ანსამბლის მოთხოვნა და ამას დაწვრილებით ეხლა მოგახსენებთ. ამას დღეს ჩვენ გაუგზავნეთ უკვე წერილი ამის მოთხოვნა როგორც პრემიერ-მინისტრს ყველა მთავრობის წევრს და საკრებულოშიც დღეს გიგა ბათიაშვილი იქ არის და ამას გაახმოვანებს არქიტექტორი გიგა ბათიაშვილი. ჩემთვის ძალიან საპატიოა რომ ბატონმა დიმა ჯაიანმა რომელიც ვერ ახერხებდა ამ დროისთვის ჩამოსვლას მთხოვა რომ ის რაც არის ჩვენი პოზიცია წარმოგიდგინოთ დღეს დასათაურება ასეთია სამართლიანობა უნდა აღდგეს დავით აღმაშენებლის ძეგლი უნდა იდგეს იქ სადაც მისი არსებობა აკურთხა საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა საქართველოს ერი სამართლიანობისათვის და ხელისუფალის მკრეხელობის, უზნეობის, უკანონობისა და ამპარტავნების წინააღმდეგ. ასეთ განცხადებას თავაზობს დღეს ასამბლეა საქართველოს მოსახლეობას. ქართული სახელმწიფოსათვის აგვისტოსთან დიდი ამაღლებაც არის დაკავშირებული და დიდი დაცემაც. მეფე დავით აღმაშენებელმა 1121 წლის 12 აგვისტოს დიდგორზე აამაღლა საქართველო და პირდაპირ ვთქვათ გადაარჩინა ევროპული ცივილიზაცია. სახელმწიფოს მეთაურმა ედუარდ შევარდნაძემ 1915 აგვისტოს გაუაზრებლად დაიწყო სამხედრო ოპერაცია აფხაზეთში, რასაც ქვეყნისთვის ძიმე შედეგი მოჰყვა. პრეზიდენტი მიხეილ სააკაშვილი წამოეგო პროვოკაციას და გადაგდა ანტიქართული, ანტისახელმწიფოებრივი ნაბიჯი 2008 წლის 8 აგვისტოს დაიწყო ცხინვალის დაბომბვა, რამაც საქართველოსათვის დამანგრეველი როლი ითამაშა. შემთხვევით არაფერი ხდება, როცა ხალხი უფლებას ვაძლევთ ხელისუფალს მოიქცეს ისე როგორც იქცევა ხელისუფალი დავით აღმაშენებლის ექცევა და ხელისუფალი დავით აღმაშენებლის ძეგლს თბილისსა და ქუთაისში ვიღებთ სწორედ იმას რაც მივიღეთ. წმინდა მეფის დავით აღმაშენებლის ძეგლისადმი დამოკიდებულებაში ხელისუფლებამ და ხელისუფალმა პრეზიდენტმა ჩაიდინა უკანონობაც, გამოხატა ხალხისადმი უპატივცემულობაც, მოიქცა უზნეოდ, ჩაიდინა მკრეხელობა. ძიმე დასკვნები გავაკეთე და მინდა გავაანალიზოთ და დავფიქრდეთ. პირველი, მსოფლიო გამოცდილებით წმინდა ძეგლის დადგმის, მისი გადაადგილების თუ აღების გადაწყვეტილებას იღებს სასულიერო იერარქიის უმაღლესი ორგანო, უმაღლესი სასულიერო პირი. დავით აღმაშენებლის ძეგლის დადგმა, როგორც ქუთაისში, ასევე თბილისში მოხდა საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის უწმინდესსა და უნატარესის დოცვაკურთხებით და წმინდა სინოდის გადაწყვეტილებით. დაუჯერებელია, მაგრამ რეალობაა, რომ არც წმინდა სინოდი იყო კურსში და არც კათოლიკოს პატრიარქს კურთხევა არ მიუწია ძეგლის გადატანაზე. ეს მკრეხელობაა. მეორე, სოფლიო გამოცდილებით ნებისმიერ ქვეყანაში, ნებისმიერი ფორმაციის დროს ძეგლის, მით უფრო მეფის ძეგლის დადგმა, გადაადგილება თუ აღება ხდება რეალური ხელისუფალის გადაწყვეტილებით. დაუჯერებელია, მაგრამ სინამდვილეა, რომ არ არსებობს დღეს არც ერთი ორგანოს მიერ მიღებული გადაწყვეტილება ამ ძეგლის გადატანის თაობაზე. ანუ ეს არის უკვე უკანონობა. მესამე, სოფლიო გამოცდილებით ნებისმიერ დემოკრატიულ ქვეყანაში ძეგლის დადგმაც, გადატანაც აღების თაობაზე ეთათფირებიან მოსახლეობას, უფრო მეტიც რეფერენდუმს ატარებენ. დაუჯერებელია, მაგრამ სამწუხაროდ ფაქტია, რომ საქართველოს მოსახლეობისათვის არც არავის უკითხავს და რომ ეკითხათ ამ ძეგლის გადატანას დარწმუნებულია, რომ აბსოლუტური უმრავლესობა მხარს არ დაუჭერდა. ეს არის ბილად რომ თქვათ ხალხის უპატივცემულობა და აბუჩად დაგდება. მეოთხე, ანუ ის ყველაზე მთავარი, რასაც გვინდა ხაზი გაუსვათ და მოსახლეობას გვინდა დაფიქრდეს, რა ხელისუფლება ყავდა ქვეყანას. თბილისში დავით აღმაშენებლის ძეგლის ავტორი არის ცნობილი მოქანდაკე, ეროვნული სულის კაცი მერაბ ბერძენიშვილი. არქიტექტორი გახლავთ ასევე ცნობილი პიროვნება, აც გარდაცვლილი ბატონი ტონი კალანდარიშვილი. ქუთაისში ამ ძეგლის ავტორი გახლავთ მოქანდაკე, ასევე აღიარებული მოქანდაკე ბატონი ელგუჯა ამაშუკელი. ბატონი ვახტანგ დავითაია ძეგლის არქიტექტორი დღეს აქ არის. არც ერთისთვის, არც ბატონ მერაბ ბერძენიშვილისთვის, არც ელგუჯა ამაშუკელის ოჯახისთვის, არც ბატონი ვახტანგისათვის, არც ტონი კალანდარიშვილისათვის, არც არავის უკითხავს, არ უთქვამს და არც საერთოდ ამ საკითხზე არავის მათთან საუბარი არ ქონია.
ეს იმას ნიშნავს, რომ ეს არის ჩვენი დასკვნით, ეს არის სწორედ უზნეობა. ძნელი ანალოგი მოუძებნო ხელისუფალის ასეთ თავხედობას, როცა ერთდროულად საქმე გვაქვს მის მკრეხელობასთან, უკანონობასთან, უზნეობასთან, ხალხისადმი უპატივცემულო დამოკიდებულებასთან. როგორც ვთქვით, სამართლიანობა უნდა აღდგეს. ჩვენთვის ცნობილია, რომ ეხლა ამ წუთებში თბილისის საკრებულოს ახალი ხელმძღვანელობა ხდება არქიტექტორებს. ეს მისასალმებელია, როცა ასეთ დათათბირება იწყება. ბატონი გიგა ბათიაშვილი, რომელიც დღეს აქ უნდა ყოფილიყო, სწორედ იქ წარმოადგენს ხალხის აზრს, პოზიციას, რომელიც აქ გაჟღერდება და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ საკრებულოში გადაწყვეტილება იქნას მიღებული სწორი. ჩვენ მივმართეთ საკრებულოს და ვეუბნებით. პირველი, იქნებ ბატონებო, მოიძიოთ დოკუმენტი, რომელი დოკუმენტის მიხედვითაც გადატანილი იქნა და ვინ გაიღო ხარჯები საერთოდ ძეგლის გადატანის თაობას. ეს არის უკანონობა და უკანონობისათვის პასუხი უნდა ააგოს კონკრეტულმა პიროვნებამ, ვინც ის ჩაიდინა. მეორე, დღეს საუბარი მიდის საკრებულოში არაერთი პიროვნება მსჯელობს იმაზე, რომ ამ მოედანს, რომელსაც თავიდან სახელწოდება ჰქონდა რესპუბლიკის მოედანი, შემდგომ დაერქვა მას ვარდების მოედანი, ეხლა აპირებენ დაარქვან ესე იგი ევროპის მოედანი. მე წუხვარ ამის თქმა რომ იწევს, მაგრამ მინდა ვთქვა, რომ ეს არის დიდი პროვინციალიზმი, როდესაც ჩვენ საუბრობთ მუდმივად, რომ ეს არის ევროპული სახელწოდებებით ევროპით დააშენგო. ევროპის არც ერთ ქალაქს ევროპის მოედანი არ გააჩნია. თუ არის ეს, ადმე მე არც ვიცი, შემოვიარე თელი მსოფლიო. მაშინ აზიის მოედანიც უნდა გქონდეს, ამერიკის მოედანიც უნდა გქონდეს. რატო უნდა იყოს საქართველოში ევროპის მოედანი? ესეც არ ვიცი. ჩვენ ევროპა ვართ საერთოდ და რა გვინდა რომ ევროპის ერთი კონკრეტულ მოედანს გვიოდეს, ეს წარმოუდგენელია და ამიტომ ჩვენ ვამბობთ, რომ ის რაც უწოდა მას სახელწოდება ქართველმა ხალხმა, დავითის მოედანი, სწორედ დავითის მოედანი უნდა ეწოდოს. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ დღეს ხდება ეს შეხვედრა აქ, 12-ში არის დიდგორობა და სწორედ ეს ასამბლეა, ეს გუნდი, რომელიც დღეს აქ ჩამოყალიბდა, აპირებს იმას, რომ სწორედ დავით აღმაშენებლის მოედნიდან გაემგზავროს დიდგორის ველზე დილით 12-ში. მე დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან ბევრს ექნება სურვილი, რომ მიიღოს მონაწილეობა და გაემგზავროს დიდგორისაკენ და ძალიან სასიამოვნოა ის, რომ დიდგორზე ეს ასამბლეა თავის შეხვედრას გარკვეული შეხვედრის ორგანიზებას აპირებს და მე ეჭვი არ მეპარება იმაში, რომ საკრებულო მიიღებს სწორ გადაწყვეტილებას, ეჭვი არ მეპარება იმაში, რომ ქართველი ხალხის მხარდაჭერა ექნება საკრებულოს იმ გადაწყვეტილებას, რომ დავით აღმაშენებლის ძეგლი დაბრუნდეს იქ, სადაც ის აკურთხა საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა, უწმინდესმა და უნეტარესმა და იმ მოედანს, სადაც იდგა და დაიდგმება მომავალში, ეწოდოს დავითის მოედანი. ეს არის ჩვენი პოზიცია და მინდა ვიფიქრო, მინდა ვისურვო, რომ ესე იგი საკრებულო მას გაიზიარებს და ქართველი ხალხის დიდი მხარდაჭერა ექნება. დავით აღმაშენებლის ძეგლის გატანით თბილისიდან გავიდა ქართული იდეოლოგია და ქართული ცნობიერება. მე ძალიან მინდა რომ დაბრუნდეს ის და იმ ხალხის დიდი გამარჯვებაც იქნება, ვინც ღამეებს უთევდით ჩვენ თავის დროზე და მეც ვიყავი მათ შორის. მე დღეს არა ვარ აქ არც პოლიტიკოსი, არც პოლიტიკური ლიდერი არა, მე ვარ ის პიროვნება, რომელიც საქართველოში ორი ძეგლის, დავით აღმაშენებლის ძეგლის თბილისში და ქუთაისში დადგმის სათავეებთან ვიდექი, ძალიან საინტერესო პიროვნებებთან ერთად, ვამაყობ, რომ ვარ პირველი წერილის ავტორი, რომლითაც მივმართე მაშინ სახელმწიფოს მეთაურს და უთხარი, რომ ორი ძეგლია, ერთი თბილისში, ორთავე თბილისში და სასურველი ერთი დაიდგას ქუთაისში, მეორე თბილისში, ერთი არის მერაბ ბერძენიშვილის სალონში, მეორე არის ელგუჯა ამაშუკელის სალონში. და სასიამოვნო იყო, რომ საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის ლოცვა კურთხევით ძალიან დიდი ჯგუფი ვეწვიეთ და მე გავხდით ამის ორგანიზატორი, მაშინ ვეწვიეთ როგორც ბატონ მერაბ ბერძენიშვილს, ასევე ბატონ ელგუჯა ამაშუკელს და ეს მოხდა იმ დიდი შერიგების დღე, რომ შედგა სწორედ იმ რესპუბლიკის მოედანზე, სადაც შემდგომ დაიდგა დავით აღმაშენებლის ძეგლი და მას ეწოდა დავით აღმაშენებლის მოედანი. ასეთი დიდი ისტორია, ეს არის ჩვენი ისტორია, ქართული ისტორია არაზოს არ ებძვის სხვას, ის მუდმივად იყო ცივილიზაციის სათავეებთან, მუდმივად იყო ცივილიზაციის წვერვალზე და ნუგონია ვინმესო დავით აღმაშენებელი უკანაა, დავით აღმაშენებელი წინაა, დავით აღმაშენებლის იდეოლოგია, განწყობა, ქართული ცნობიერება და ის რაც დიდგორზე მოხდა, დიდგორზე დავით აღმაშენებელმა გადაარჩინა ევროპული ცივილიზაცია. აი ეს კი ძალიან მნიშვნელოვანია, რომ გავაგებინოთ თელ მსოფლიოს, თელს ევროპას, რომ დიდგორის ომი ეს იყო არა მარტო ქართველთა დიდი გამარჯვება, არამედ ეს იყო ევროპული ცივილიზაციის გადარჩენა. დიდი მადლობა და ეხლა ბატონი ვახტანგ დავითაია, არქიტექტორი და ძალიან ცნობილი პიროვნება. ბატონი ელგუჯა ამაშუკელი და ბატონი ვახტანგ დავითაია, არქიტექტორი, ქუთაისში, თბილისში ბატონი მერაბ ბერძენიშვილი და ბატონი ტოლი კალანდარიშვილი. ეს ორი. მე მინდა გითხრათ, დღეს ჩვენ ვსაუბრობთ იმაზე, რომ რითაც მივმართეთ საკრებულოს
მე მინდა გითხრათ რომ ქუთაისში დავით აღმაშენებლის მოედანზე იდგა დავით აღმაშენებლის ძეგლი. დავით აღმაშენებლის და ის გადაიტანეს და დადგეს იქ ქუთაისში, სადაც ადრე იდგა ლენინის ძეგლი. ლენინის ძეგლის კვარცხლბეკზე დადგეს წმინდა მეფე. მე ვარ ბედნიერი იმით რომ დავით აღმაშენებლის პროსპექტი კი არ გადავარქვით სახელი, ახალი გავიყვანეთ ქუთაისში და მას უწოდეთ დავით აღმაშენებლის პროსპექტი. და დავით აღმაშენებლის ძეგლი იდგა დავით აღმაშენებლის მოედანზე, სწორედ იმ ადგილზე თამარ მეფის ქუჩა რომ თავდება, დავით აღმაშენებლის მოედანზე დგეხარ და უყურებ იმ ძეგლს, რომელსაც ქვია ბაგრატის ძეგლი, საიდანაც იწყება აღმაშენებელი, სადაც 16 წლის მეფემ დაიდგა გვირგვინი, სადაც იწყება ბაგრატოვანთა ისტორია. ეს არის ძეგლი, სადაც ეს სიტყვა საქართველო იტყვა პირველად. სირცხვილია რომ დავით აღმაშენებლის მოედნიდან გადავიტანეთ დავით აღმაშენებლის ძეგლი და გადავიტანეთ სადგურზე. ეთყობა ვიღაცას ეგონა რომ მატარებლით გზავრობა უყვარდა 3 წლის წინ და თბილისის შემდგომ დიახ და 2 წლის წინ თუ 3 წლის წინ და კიდევ უფრო მნიშვნელოვანი ის არის რომ ერთი სადგურზე გადაიტანეს და დავით აღმაშენებლის პროსპექტზე გააკეთეს ველოტრეკი. ის რაც ოტიესელიანმა ამ ცნობილმა კაცმა ხეხილი ჩამოიტანა და დარგო დავით აღმაშენებლის გამზირზე ჩამოიტანა ის გააკეთეს ველოტრეკი და ხელოვნური ნაძვები ჩამოიტანეს. ეს არის ტრაგედია, სწორედ როდესაც ასე ებძვიან ნელა ქართულს, ჩვენ გვინდა რომ დაბრუნდეს ქართული იყოს ქართული ცნობიერება და არც თეთრსახს ვემორებოდეთ, არც კრემლს და ვიხედებოდეთ ქართული განწყობით, იმ განწყობით რომელიც დავით აღმაშენებელს ჰქონდა. ესაა ჩვენი პოზიცია. თქვენ როგორც გნებავთ ეს თქვენ დამისვით თქვა ეს თავარია თბილისის ისე და დანარჩენს რა თქმა უნდა ბოლო 10 წელი საქართველოში ძეგლების ასე ვთქვათ დაყაჩაღების, გადატანა, გადმოტანის, გადაადგილების წლები იყო. ზოგი ძეგლი მხოლოდ გადატანით დაისაჯა, ზოგიც განადგურდა. მე მახსენდება ის საოცარი ცნობა, როდესაც სიგნაღის მისადგომებთან ერთ შვენიერ საღამოს ნიღბოსნებმა დაჭრეს 17 ნაწილად ვახტანგ გონიანის ძეგლი ამირანი 12 მეტრის სიმაღლის ძეგლი ეს ერთ ღამეში ამის შემდეგ ბატონი ვახტანგი ეძებს სამართალს და ვერაფერს ვერ მიაკვლია ეს ნაჭრები ყრია ტურბაზის ტერიტორიაზე და დამნაშავე არ ჩანს ბატონო დიახ რაც შეეხება დავითის ძეგლს ქუთაისში ცხადია გადაწყვეტილება თბილისის რა თქმა უნდა აბსოლუტურად უკანონოა ვინაიდან როგორც აქ ითქვა არავითარი გადაწყვეტილება არ არსებობს არავითარი დოკუმენტი არ არსებობს ამის გადატანაზე ეს არის ვოლუნტარისტული ეს არის ერთი კაცის ახირება და თანაც ძალიან მონიჭო ადგილას დადგმული კაცობრიობა მიცის ძეგლების გადაადგილების არაერთი მაგალითი მე-13 საუკუნის მომწყინვალესი ძეგლი აბუსიდელი ეგვიპტეში დაჭრეს 120 ნაწილად რა თქმა უნდა არ შეიძლება იმიტომ რომ ადგილი არის ყოველად შეუსაბამი ჯერ ერთი არ არსებობს საბაბი რომ გადატანეს რატომ უნდა გადაიტანოთ მეორე ყოველად მოუგვარებელი გარემოა ეს არის ტრასა სადაც ძირითადი დომინანტი არის ტრანსპორტი გარემოცვა სივრცობრივი გარემო არის აბსოლუტურად მიუღებელი ამ დიახ ანტურაჟი აბსოლუტურად მიუღებელი და რა თქმა უნდა არასაპატიო ადგილია დავით აღმაშენებლის ძეგლისათვის
რა თქმა ამა ვერ გეტყვით რატომ მართხოვეს რომ დანაშაულია რომ მართხოვეს ცოცხალ ავტორს არ უთანხმობენ ძეგლის გადატანას ეს არის უდიდესი დანაშაული მხოლოდ ერთი ეს დანაშაული საკმარისია იმისათვის რომ ზოგიერთებმა პასუხი აგონ და ძალიან სერიოზულ დონეზე ну ასეთია ჩემდა სამწუხაროდ ბატონი ევგუჯამაშვილის და ჩემი არაერთი მონუმენტი მოხდა ამ გადატანის სიაში მათ შორის ბათუმში ილია ჭავჭავაძე ბატონა არა ნებართვა არავის არ უთხოვია მაგრამ ისევე რომ ქუთაისშიც ბათუმშიც იყო ძალიან პატივით და მოგზალებით მიწვევა რომ დავხმარებოდით აი ახალ გარემოში ამ ძეგლის დადგმის მაგრამ გადაწყვეტილება მის გადატანაზე ეს არავის არ შეიძლება ეს გადაწყვეტილება მიღებული იყო სხვაგან მე როგორც ავტორს დამეკითხეთ სად და როგორ სარაქვია ახლა რაც შეეხება უმთავრეს ბატონო კი რა თქმა უნდა პროექტი ორივე შემთხვევაში არის ჩემს მიერ შედგენილი ახლა იგივე საკითხი დგას ფოთში კოლხეთის დედაც მოხსნეს და სადღაც სამეურნეოზეში დევს უკვე მეოთხე წელიწადია და ზესტაფონშიდაც მოხსნეს ევგუჯამაშვილის დაჭრილი არწივი და ისიც სადღაც გაურკვეველ მისამართზე დევს. ნუ ეს იყო იცით რა არა ცალკეული შემთხვევაა, არამედ სისტემური მიდგომა ძეგლებისა და ბათუმში. თეატრის წინ. ხო, ამაზე მე არ ვიტყვი თვითონ ფაქტი ხელყოფისა და გადატანის არის უსიამოვნო მაგრამ ილია ჭავჭავაძის ძეგლი რომ თქვათ ახლა იმ გარემოშიდაც არ გამოიყურება ცუდად მაგრამ ეს სხვა საკითხია მაგრამ თვითონ ამის აუცილებლობა რამდენად იყო ამას ვერ გადი რაც შეეხება არც ერთ თბილისს ალბათ ერთი წუთითაც არ უფიქრია რომ დიღომი არის დავით აღმაშენებლის საბოლოო ავსაყუდელი და იქ უნდა იდგეს ეს მე არ მახსენდება არც ერთი დღე და არც ერთი მოქალაქე რომელიც შეგვიება ამას ბატონი მერაბი და მე ამ საკითხზე დიდი ხანია ვფიქრობთ 3 წლის წინათ პროექტი შედგენილია ახალ ადგილას ანუ იგივე არეალში ივერიის არეალში ძეგლის დადგმისა ვინაიდან იქ უკვე შეიცვალა სიტუაცია რაღაცები არქიტექტურული გარემო შესაბამისად შეიცვალა ძეგლის პიედესტალი, დადგმის ადგილი და ასე შემდეგ. ასე რომ პროექტი უკვე არსებობს. ახლა არის უმთავრესი არის ნება და მე ვფიქრობ იქნება ძალიან კარგი ნაბიჯი ის ადამიანები რომლებმაც ეს გადაწყვეტილება მიიღეს გადატანაზე ისევე და გამოიჩინონ კეთილგონიერება, წინ დახედულობა და და იმათვე გადაწყვიტონ მისი უკან გადმოტანა. თუმცა არც ის დრო არის შორს რეჟიმი დამთავრდება და ძეგლი უსათუოდ გადმოვა თავის პირველ ადგილას. ჩემის აზრით ეს ასე მოხდება. ამას არაფერი არ დაუდგება. ისე ჟურნალისტებმა ერთი საკითხი უნდა